ღამემშვიდობისა და თქვენთვის დილამშვიდობის. არა გიფიცები ხა. ვისაც გეგონათ რომ აი ანუ არ ვიხდით ასაც. პირველი 20 წუთი. ყველა მივაძინე. ეხა მე ჩემი ჯერი. ხო და მომინდა შორენას ნერვების საწიწკნად თმის გახსნა. ნახეთ როგორ მაგ. ამის გარეშე ვერ დაგემშვიდობებოდით. უი არა დოკოა ეგაც მიკეთი. ნათლისღებას გილოცავთ. დავაგროვო. ნათლიებს და ნათლულებს დაგილოცავთ. მე ერთი ნათლული მყავს. ლიზა. აქ არა მაქვს ნაწნავი. გურული ქალი. ხო და იმასაც მინდა მიულოცო. ჩემ ლამაზ თვალება გურულს. რო გათენდება მერე დაურეკავ. არ მეძინება, მაგრამ საჭიროა რომ დავიძინო, ეხა წავიდე. წეღან ლაშას ჰქონდა სახერხი ჩართული. რაღაცეებს ხერხავდა და მაგ დროს საჭმელს ვაკეთებდი მე და ფიქრობდი რომ მიდი მეთქი ხა მანანა და ის შენი საქმე და მავიწყდა. აი ეხაც და გავალ ხო და ანუ ისე აალაგა რომ ხო და ეხა რაზე ვამბობ? ეხა რომ მე ეგ მოხერხილი მქონდეს არ დავიძინებოდი და დავხატავდი. მაგრად შემეშალა რომ არ გავაკეთე ეგ. ძალიან. წავედი ხა ხალხნებო, დაგემშვიდობებით, მომავალ ვიდეომდე. აბა ჰე და აბა ჰო. არაფერს არ ვალაგებ, ნახე როგორ ტოვებ. ჩემ ქალობას განხილვთ, ესე ვტოვებ. ეს ალაგებული. ასე ვტოვებ. ამას ასე ვტოვებ. ნუ პრინციპში გასასწორებელია მარტო რა. და შორე და ანა. შორენას თმები ხო ანახე? ეხა ანას ჯერია. და ორივეს. ეს ჩემი პრინცესა უნდა გავიყვანო გარეთ. ჩემი გოგო. მიხედე იმათ, რომ დაგინახონ ლამაზ თვალები რო გაქვს. ჩემი პრინცესაა ესაო. უბრალოდ ეძინა და გავაღვიდე. ჩემო ლამაზ. ჩემო პაწაწინა ქალო. ჩემო სიყვარულო გოგო. მე დედას პატარა. მოიცა წამო, არა დე, მოიცა, გარეთ უნდა წავიდეთ. ჩემო პატარა. შენ ხო იცი, არა, საწოლისკენ რო იბრძვი. წავედით ახლა გარეთ. ოპას. ჩემი ლამაზ თვალება, ჩემი დაწიტილი გოგო. იცი რა ლამაზია შორე, შენ კიდე არ გიყვარს ეს ბავშვი. ეს ბავშვი რატო არ გიყვარს? ეს ბავშვი რატო არ გიყვარს შორე? კარგი გოგოა. აი ეს. აბა, ჩემო პრინცესა, გაბრძანდი გარეთ. მოდი გარეთ. მოაშორე. კოკი კარგად, ჩემო ლამაზო. ქარი არ ჩამდგარა. საშინელი ქარია.. ხმას გავუთიშავ. ხმას ყოველთვის უთიშავ. და ვინც გვიან ღამე მირეკავს, ან ძალიან ადრე, ვერასდროს ვერ ვპასუხობ. მართლა ასე ხო არ დავტოვებ ხალხო. ჩემი თავისა მრცხვენია. გავასწორებ. ეს. გავასწორებთ უცბად. ამ ბალიშებზე მიცხრეს, რომ რა შესაბამისი ნაჭრით შეგიკერიაო. არა ხალხო, მოყვა, რომ ვიყიდე. 6 ბალიში. 6 ბალიში მოყვა. აი ეს. მორჩა. და ესეც. აი ეს უნდა ისა ვქნა. ჩავკერო, რომ ამის ზომა იყოს. ესე გადაკეცვა არ მომიწევს. მორჩა. ეს ჩემი სათვალე აქ იყოს. ამ ქალბატონს წყალი დაუზღი, რადგან ამას წყალი უნდა ჰქონდეს. ეს გავწმინდი. ესეც. ძალიან მიყვარს ჩემი გოგოები. წესით ეს უნდა გაყვავდეს. ესე ძალიან მიყვარს ჩემმა მეზობელმა მაჩუქა და მეგონა რომ არ იხარებდა. მე პირიქით კარგად იხარა. წავიდით ეხლა. წასვლის დროა. უი, აი იმის მოხსნა დამოვიწყდა. სერიოზული ჩანაფიქრი იყო ეს. ახალი წელია. ეს არის ძილის წინა რუტინა. აი ის არ გააღვიძოთ. ხედავთ? გოცხილებულა. მოკლედ წავედი და ამ ვიდეოს მივაბავ დილის რუტინას. რამე ხო არ მირჩება? კი, ტელეფონი. აბა წავედი. დროებით. შეგცივდეს. დილა მშვიდობის, დილა მშვიდობის, დილა ცივა მშვიდობის. 11-ის რაღაცა წუთებია. სად ხართ? რატო არ ჭამეთ ეს? პირველი რასაც ვაკეთებ ხოლმე, რომ თენდება, აი როგორც პატარა ბავშვები ჩხავიან, აი ეს დებილები, ისე დამდევენ ხოლმე და რასაც ვაკეთებ, ეს არის ამათი ჭამა, ცხელი საჭმლით და რამე. ვაიმე ეს ბავშვი რომ მიყვარს ძალიან, ეს პატარა ბავში, ეტინეწოალი, მაგრამ ძალიან მიყვარს. ხო და არ უჭამიან ამას. რატო ეს არ ამოუსვლებიათ. თავზე რა გაგდია გოგო? თავზე რა გაგდია პაწიწინა გოგო? მე ეს ჩემი გულია, პატარა გული. სად არის მეცა? ამოდი ჩემო პაწაწინო, მოდი გოგო, მოდი. მოდი დედასთან, მოდი წაგეკვიტო. მოდი გოგო, მოდი გოგო. მოდი გოგო, მოდი გოგო. ჩემ კაცელი გოგო, ჩემ. მე ბოშიში ჭამე? კარგი იყო? აქ რო არ მოგინდეთ, ქალო ჯღუპ, მოდი აქ. მოდი აქ. შენ გიზო შენა. შენ გადარეულო, შენ გადარეულო, შენა ჭამეს და კარგ ხასიათზე არიან ახლა. მოდი, პაწაწინა ჩემთან, მოდი. მოდი. აუ, ჩემთვის არის ეს არის ჩემთვის რელაქსი, ოღონდ მართლა. აი, ოღონდ მართლა, აი ორი წუთი აი ესე ჩავჯდე, რომ ესე დამეხვერენ ხოლმე. აი მე რა თბილი და ტკბილია შორე, შენ მაგას ვერ გაიგებ და ვერც ანა ვერ გაიგებს მაგასა. ეს ჩემი ბავშვები არიან კარგები. ავა დავდგი. გამათბობელზე მოდუღდება ეხლა. ხო და ამასობაში მე რაც უნდა გავაკეთო არის რომ ძაღლებსაც ვაჭამო რა. დიდ კატასაც ყველაფერს ვაჭამე და ქათმები გამოუშვათ. დანარჩენი ყველაფერი მორჩენილია. აი მე ნახეთ. ნახეთ რა ლამაზია. აი მე რა ლამაზი გოგოა ენა გარეთ დარჩა ეს პატარა ენა რომ მოვაძრო. ჩახტით? ჩახტით, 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 ჩახტი გოგო, ჩახტი. რა არის, ბანაობას აპირებ? იქ არ მოდიხარ? სად? ეკლესიაში. მიდიხარ შენ? უნდა წავიდეთ. უკვე? ჰა? უკვე? არა, 12-ისთვის. ხო, დავიბარო აქ. და მერე სანამ იმას და ის უნდა ისაქნა ანიშურზე? ეხა არ არის წყალი, მეც მაგას ველოდები, რომ სამუშაოს სინი მაქვს დასარეცხი და თუ მოვიდა, მოვიდა, თუ არა და ჩავალაგებ და წავიღებ. თვითონ გავრეცხე. ეხლა, ხო, მოიცა, ეს ავხატოთ, რომ თან ძაღლებს ვაჭამოთ. ანუ ეს ხო იყო საღამოს რუტინა. ვიდეოს დასაწყისში გაიჭერა. ეს ლაშა ფრთხილად ახადეო, თორეო ტკბილებში ამოგარტყავს. ეხლა სოფოს კი უნდა ეგ მომენტით. აი, კაი, მოდი, აი ამასაც დაგიყრით. ერთი არ გიჭამიათ, მოდით. გოგოებო, მოდით. ჭამე. მე, ჭამე თორე მე ჭამ გოგო, ისეთი ლამაზი ხარ. მიდი ჭამე შენც, წადი. ამის სუნი ვის უყვარს? მე მაგრად. ამაზე ერთი ანეკდოტი ვიცი, მაგრამ არ მოყვარს. ქმარი რომ ესა რა ქვია. არ მოყვები მეთქი და უყვები. და გამათა ტუპი ეხლა. ქმარი მე მაღაზიაში შედის რა. და აუ ძალიან ბევრი ჩაგიყარე ტუპი, უკაცრავად უკან უნდა ამოვიღო. განამუხა ისხავს. ხო და ქმრისთვის მინდაო. აი მე უნდა მომაყოლონ მაინც რა. ქმრისთვის მინდაო ძაღლების საჭმელიო და ეს გამოკიდველია ტუს რომ არა ქალბატონო, როგორ შეიძლებაო? ეგაო კაცისთვისო, ზოგადად თუ ადამიანისთვის არ შეიძლება, იმიტომ რომ საკვების ცხოველი სადა ცხოველის ჰორმონებს შეიცავს და არ შეიძლება. კაცო, მე რასაც გეუბნებით ის გააკეთეთო. შეიძლება თუ არ შეიძლება მე ვიცი, აქ ამოუო. მოკლედ, წაიღო რა, ერთი აი ესეთი დიდი მეშორი. ხო და გავიდა ხანი, ალბათ სადამდეც იყო ეს მეშოქი. და ცოტა ხანში მივიდა, ალბათ ერთ ორ სამ თვეში მივიდა ეს ქალი ისევ ამ მაღაზიაში, რავი რაღაცისთვის და ქალბატონო, თქვენი ქმარიო როგორ არისო და მოკვდაო. რას იძახიო, მე ხო გითხარითო, რომ ეგაო არ შეიძლებოდაო მაგისთვისო. ეგ საჭმელი მე ხო გითხარით, რომ კაცისთვის არ შეიძლებოდა მოკლავდაო. არაო, მაგას არ მოუკვლიო. აბა რა მოუვიდო. ანუ ეს საკვები ჰორმონს და რაღაცას ხო შეიცავსო. მოუვიდაო და აი იქო ხის ქვეშ ჩრდილში იჯდაო და მოდი და ძაღლმა რო იცის ხოლმე, ხო იცი უკანა ნაწილის გასუფთავება. ეგ ისუფთავებდა და ხერხემალში გადატყდა.. იმოდენა აჭამა, რომ კაცს ვეღარ გაეგო, ძაღლი იყო. თუ ესა რა ქვია, კატა და თუ ადამიანი. ხო და ისა. გადაამტვრია ხერხემალი, შეხა რა მინდოდა. ეხა ქათმებზე წავედით. სხვათა შორის ძალიან მძიმე არის ასე ტელეფონის ტარება და ძალიან ძნელი, იმიტომ რომ ხელი გეჭიმება უფრო. მაგრამ ესე სამაგეროდ ესე ძალიან ახლოს 3-4 წრი აღარ იღებ კადრს. თუ ბიჭ წყალი არ გისხია? გისხია კაცო, წავა ეს. მანამდე ეს გოგოები ამოვიყვანოთ და ბიჭები. ჩემი ბიჭები და გოგოები. აბა როგორ დაგაყენებ ახლა რომ? გამიტანეთ რომ ესე იყოთ ხო შეიძლება? კი კაცო. გამარჯობათ ბავშვებო, ვენერა მოვიდა, გაიძიეთ. ეს ჩემი პრინცესა გოგო, ერთი ბე წოქა. რატო კვერცხს არ ადებ? რისთვის გაჭმევ? რას მიყურებ გოგო, რა ლამაზი ხარ? და მამალა, ამოვიყვანოთ ჩემი მამალა. ვაიმე. ბიჭო. ვაიმე, რა საქე ხარ? შენი გული მომცარა რომ გამოუშვებ ხოლმე როგორ იფხორება და დადის. ვაიმე, რა საყვარელი ხარ, ჯაგაღუტო მოიცა შენცა ბიჭო. მოდი აქ. ორი წამი გავათრიო ესენი. და აქავარ მოვალ. რა იყო დინო, ნელა ტელეფონი. აქეთ გამოდივა. აი, წაიყვანე. აი მოიცა, მოიცა, არ მიედოს. ბისკლიტიანი, ეს სუფთაა? კი, ეს სუფთა. ამას აიყვან მერი ამ ხელას? ავიყვან. მოდი. მოდი. გოგო, რა დაგსვარა, გოგო? აი მე ჩემო ლამაზო, მაშინ შენ ვერ მოგეფერები. წავედით. გამოდით. შეიმოწმე ზედ ხო არ დაგისველდა რამე. დასვი. ხო არაფერი გვაქვს ზედ მოცხობილი ხალხნები. იქნება. რა კიდო გოგო აქ? ისეთი მაგარი. აი შენ გინათალი, მოდი წინ და წავიდეთ. ხელპირ დაიბანე? არა, ბარბარეს ვიღოთ. კუნტუნა, ქათმები გამოშვებულები არიან, ნახოთ. დავედი ახლა მაღლა ვსო, შემოვლა გვეყოფა. დილის რუტინა დამთავრდა. ო, გარეთ არიან. ჩემი გოგო, ლამაზი გოგო ვინ არის? ისიც. აი ხა ეს მზესავით გამოვიდა, მაგრამ მზე არ გეგონოთ. მიდი რა, წყალი. წყალი ჩაუსხი, მე საჭმელს მოვუტან ამათ. ანუ არ არის რა, აქ არია. ასე ამდაგვარად კი ჩანს, მაგრამ წამებში იკარგება მზე, იმიტომ რომ ბევრი ღრუბელია ცაზე. მე კი ნახავ კიდე თხრი შენ. ეხა აქედან უნდა ამოვიღოთ ჩვენ ხორბალი ძირითადად. ერთი, ორი და სამი. გუშინ განვაახლე მეორადების ვიდეოები და გავყიდე რაღაცები დღეს ახლა მე და ნინო ეკლესიაში წავალთ. იქ ეკლესიის ცენტრში ერთი მაღაზიაა და იქ გავყიდველი ერთი იმას უნდა წაუღო ორი ცალი პალტო. სავარაუდოდ კარგად ექნება ორს. მაგრამ აი უნდა გაისიჯოს. ჰა? გოგო ერთი ხელით რო დაიჭირო და მეორეთი გააყო ვერა? ჩქარა, ჩქარა შეგძინე. ბოლომდე გაუხსე და всё იყო. გამო, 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 თბილი, კაია ხო? მეც თბილს ვუსხავ ხოლმე. ხელებს დავიბარე და დავაპაუზო. ნინო დროულად ქენი და ამოდი შენც დღე დროულად დაიბანე ხელები. ამ უნდა ბოჭკაში ჩამეხედა. ხელები ზედ შემაშრა. ვაი. ვაიმე რა კარგია სახლში შემოსვლა. საშინელი სივის შემდეგ 11-ის ნახევარი. 11-ის ნახევარი. ვაიმე დედა, წავედი ხა ქალხნებო დაგემშვიდობებით საღამოს რუტინა და დილის რუტინა ხო იყო? აუ, დაბლა უნდა შევსულიყავ, ის პალტოები ამეღო ორიცალი რომელიც უნდა წავიღო. არა უშავს. ვაი! იგივე ტანსაცმლით მოგესალმებით. ტერიტორიიდან. დავაგდე ეგრევე. ერთი წამით. აი ესე. ესე გაშლილ მდგომარეობაში. ესე თუ არ მთია ჩავრთე? ამას არც ვიყენებ პრინციპში, რანაირად უნდა ეს? გამოიქცა. იმიტომ რომ ამას რო დაუკავშირო უნდა Wi-Fi და Wi-Fi-ს როდესაც რთავ ვიდეოს გადაღების დროს, როდესაც არ აქ ჭირდება რა, ეხა მე რაში მჭირდება უნდა ჩავრთა და დავიწყო ვიგაგანო. ხო და როდესაც Wi-Fi-ს რთავ, უფრო მეტად ჯდება ტელეფონი და მე გარმაწყობს. ასე რომ ოიმე კარგად ცივა ხალხნო. კარგად ცივა დაახლოებით ერთ საათში, საათ ნახევარში წავალთ ჩვენ ტაძარში. წყლის გადავლებაზე. მთავარია იქ ქარი არ ამოვარდეს ძალიან, თორე ესეთი ამინდი იყო შარშანაც და შარშანწინაც. არაა პრობლემა. სანამ წავალ ტანსაცმელს გავამზადებ, აქ ფეჩთან რო თბილად იყოს, რომ მოვალთ თუ არა, წამებში ჩაიცვან თბილი ტანსაცმელები. დაგემშვიდობებით. ეხა მომავალ ვიდეომდე. შარშან და შარშანწინ თმა მქონდა გაშლილი და უფრო დამისველდა. ახლა უფრო დამისველდა და კისერში ჩამივიდა მთელი ცივი წყალი და თან მერე ის არის რა, აი ზუნკლები რო გაგდის ცივი ცუდია. ამიტომ მე დღეს აი მასაც ესე დავახვევ და აქ გავაკეთებ. წავედი ახლა დაგემშვიდობებით მომავალ ვიდეომდე. რაღაცა ვიდეო მინდა გავაკეთო. ოღონდ ისა 1000 ნახვაზე რო ახვალთ ამ ვიდეოს და ავლენ და გუჯი დამიწეროს ვინც უყურეო უკვე ისევ ახიდან უყურეოთო რო 1000-მდე ავიდეთო. აი ესე რო ლოგიკურად ეს რა მაკაც. ლოგიკურად რომ ვიმსჯერო, დაახლოებით 9000 რაღაცა კაცი მყავ. და ჩემს ვიდეოებს აქვს საშუალოდ 2000-დან 3000-მდე ნახვა. ისინი რატომ მყავ? ანუ მე ზოგადად ეგეთი გამომწერები არ მინდა, უბრალოდ რომ გამოგიწერენ და რაღაცა და რაღაც. ანუ ადრე მითხრეს ერთხელ რა, რომ ჩემ მახლობელმა, რომ სანათესაოს ტელეფონიდანო ყველაფერიო, ყველადანო გამოგიწერეო და ანუ ეგ არ მეხმარება მე. თავიდან არის ეგ საჭირო, როდესაც 1000 ნახვაზე უნდა ახვიდე და მონეტიზაციის ნაბიჯები დაიწყო და გახვიდე ეტაპზე რა. ანუ 1000 გამომწერი გჭირდება. ხო და ეხლა ეგრეთ წოდებული აი ესე ტყუილი გამომწერები, ტუფტა გამომწერები, რომლებიც არ გიყურებენ, ანუ მე არ მიყვარს მაგალითად. არ მიყვარს, ანუ ნახე როგორი რაღაცა, წამოიდი 1000 10000 არის ერთი ვლოგერი, რომელიც რა ვიცი, რომელამდე 20-მდე ავიდა თუ არა, 20-მდე არა სულა. 10-ზე მეტი აქვს, 15 თუ კაი. მაგრამ 1000 ნახვაც არა აქვს ვიდეოზე. ანუ ეგეთი გამოწერა ჩემთვის არ არის კაი. სიყალბესავით არის და არ მინდა. მირჩევნია მყავდეს აი ეს 2000 და 3000 მნახველი გამომწერი, რომელიც მიყურებს. ხო, სხვათა შორის გუშინ გადავავლე თვალი, არასოდეს არ შევდივარ ხოლმე ეგეთ რაღაცებზე, ისეთ რა ქვია იმას. ანალიტიკას რო ეძახიან, ხო რა, ერთადერთი შევდივარ ხოლმე, რომ ბალანსს ვამოწმებ და ნახვებს ვამოწმებ ხოლმე, მაინტერესებს ეხლა რა რატო არა. ხო და ისე სიღრმისეულად არასოდეს არ შევსულვარ და ჩაველი და დაახლოებით 60% მიყურებს გამომწერი და 40% გამომწერის გარეშე. დაჟე ეს ესე იგი 3000-მდე ნახვა რომ იგროვდება 2000. გამომწერის გარეშე რო გიყურებს და მთლად უარესი. იმ ხრივ რომ ანუ ეს 7000 კაცი რათ არის? არა და სიტყვა ჩემ ვიდეოს რო ქონდეს 3000 4000 ნახვა საშუალოდ. გალივით ვიქნები თვის ბოლოს. ანუ ამით რა მინდა თქვა? იმას კი არ ვამბობ, ვაიმე და რათ მიყურებთ და გამომწერის გარეშე რათ მიყურებთ, ან ის რო ის გამომიწერა სად არიან. ანუ. ჯობია არ ჰქონდეს რეალური გამოწერა, რაც უყურებენ. მე მაგალითად ეგ მასები რჩევ. რომ ვიცი მაგალითად ყავს 3000 კაცი, ესე იგი 3000 კაცი მელოდება. მე რას მელოდება, მაგრამ აი დროის გაყვანის მიზნით რა. ხო და ვისაც არ გამოგიწერიეთ, გამომიწერეთ ეხა დროზე. სანამ გავთიშავ. არა, როგორც გინდათ. უბრალოდ ამას ვიტყვი ხოლმე შიგადაშიგ და თქვენ როგორც გინდათ. ან ცხა. წავედი. აბა ჰეი, აბა ჰო, კიდევ და კიდევ გილოცავთ ნათლისღებას. მრავალ ჯანმრთელად, ბედნიერად დაესწარეთ. დღეს ნათლია ნათლულების მოკითხვის დღეა. ნათლულსაც მოვიკითხავ, ნათლიასაც მოვიკითხავ. ჩემი ნათლული გურიაშია, გურული ქალია. ჩემი ნათლია ამჟამად სავარაუდოდ იმყოფება იერუსალიმში. ხო და იქ მოვიკითხავ. ოდესმე მეც წავალ იქ. ოდესმე მეც წავალ იმ ადგილას, აი ვიცი რომ წავალ..